Levan Izori არ გამორიცხავს, რომ საჰაერო თავდაცვის მაღალჩინოსნები, რომლებმაც თანამდებობების საკუთარი გადაწყვეტილებით დატოვეს პოსტებს ახლო მომავალში დაუბრუნდნენ. Ministri Sergo Ninuasa და Გიორგი Tsabadzis გადაწყვეტილებას კონკრეტული საკითხის მოკვლევის დასრულებამდე ჩამოშორდნენ. Საქმიანობას ღირსეულ ნაბიჯად მიიჩნევს. Რაც შეეხება მათი თანამდებობებზე დანიშნვის პროცედურებს, ministris განმარტებით იმაში, რომ ისინი განსაკუთრებული გამონაკლისის დაშვების ფორმით დაინიშნენ, უკანონო არაფერია და ამავე ფორმით კადრებს მისი წინამორბედებიც ხშირად ნიშნავდნენ. Рам განაპირობა ეს გამონაკლისი მინდა საზოგადოებას განუმარტო. იმიტომ რომ ჩვენ სამწუხაროდ არ ყავს იმდენი სამხედრო მოსამსახურე, რომელიც ყველა ამ კრიტერიუმს აკმაყოფილებს. Აქ საუბარია ენის ცოდნაზე, აქ საუბარია სხვა ასევე კრიტერიუმებზე, ამიტომ გახდა იმ დროს ეს აუცილებელი და თქვენ რომ გადახედოთ ჩემი წინამორბედების მიერ გადაწყვეტილებებს, ეს არის თითქმის უმრავლესობა გადაწყვეტილებებისა სწორედ საგამონაკლისო წესით მიღებული. ის საფუძველი, რითაც განპირობებული იყო ამ პიროვნებების დანიშნვა, იყო მათი კონკრეტული ხედვა, რომელიც აბსოლუტურ თავსებადობაშია იმ სტრატეგიული მიმოხილვის დოკუმენტით გათვალისწინებულ ხედვასთან, რომელიც კონკრეტულად ავიაციას უკავშირდება.